მოგესალმებით ყველას, ეს რუბიტარო არხია, მე რუბი ვარ და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა იქნება რა ხდება მის გულში, მისი განცდები თქვენზე. დღეს ამ პოზიციაზე ვშლეთ, თქვენს წინაშე არის პოზიციები, ერჩევთ ინტუიციურად ან საყვარელი ციფრის მიხედვით. თუ მალე ვერ არჩევთ ხოლმე პოზიციებს, დააპაუზეთ ვიდეო და მზად რომ იქნებით შემდეგ განაგრძეთ ყურება, ასევე შეგახსენებთ, რომ უკვე ჩაწერილ ვიდეოებს შეგიძლიათ უყუროთ. თქვენზე ინფორმაცია მაშინ რეზონირდება, როდესაც ვიდეოს უსმენთ და არანაირ კავშირში არ არის საიტზე, როდის არის განთავსებული საჯარო გაშლა. ვისაც პირადი კონსულტაციები გსურთ, მომწერეთ მესენჯერში დეტალებისთვის, Facebook-ის ლინკი მოთავსებული არის როგორც ვიდეოს აღწერაში, ასევე კომენტარების ველშიც. დავიწყოთ რა თქმა უნდა პირველი პოზიციით და ვნახოთ იმ პიროვნების განცდები, ვისაც ახლა თქვენ ფიქრობთ. რა ხდება მის გულში? ხო, აქ ცოტა სანერვიულო სიტუაციები შეიძლება იყოს ახლა თქვენ შორის, ან უბრალოდ შენიშნოთ, რომ ბოლო დროს ეს პიროვნება არის საკმაოდ ნეგატიურ ხასიათზე, ხშირად არის გაღიზიანებული. შეიძლება ამჩნევდეთ, რომ რაღაცას ბოლომდე ვერ გეუბნებათ, ან თავისი სათქმელი ბოლომდე თქვენთან ვერ მოაქვს, რაღაცას პირდაპირ ვერ ამბობს, მაგრამ გულის ტკივილს ნამდვილად ამჩნევთ ამ პიროვნებას. ძველებური განწყობა შეიძლება არ კონდეს, ახასიათებდეს განწყობის შეცვლა, უმიზეზო კამათი, უეცარი ხასიათის გაფუჭება, რაღაც დადანაშაულება თქვენი, ან ძველი წყენის გავრცობა, ძველი წყენის გახსენება. ეს არის რაღაც, რაც გულში მას აწუხებს და ბოლომდე თავის პრეტენზიას თუ სათქმელს ვერ გიზიარებთ, დაგროვილი აგრესია შეიძლება ჩავთვალოთ. რომელსაც გულში ატრიალებს, მაგრამ ვერ გადაწყვიტა, რომ თქვენ ამ თემაზე გულწრფელად თამამად გესაუბროთ. ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გაუბედავობა აქვს ამ პიროვნებას, საკმაოდ დიდი განცდაც აქვს, ანუ ეს არის როგორი სიტუაცია მოვიდა აქ, ეს არის არკანი, რომელიც ხშირად მიგვითითებს იმ ადამიანის პოზიციას და განწყობას, რომელიც კარგს ვერ ამჩნევს და მხოლოდ არის ორიენტირებული, ან მხოლოდ არის აი რაღაცნაირად მიზანში აქვს ამოღებული რაღაც ცუდი მოგონებების თუ ცუდი წყენის გახსენება და ვერ ამჩნევს რაღაც დადებითს ან კარგს. მას აქვს რაღაც რთული პერიოდი, სადაც შეიძლება რაღაც მომენტში ამ პიროვნებას აქვს სტრესი, სადაც გამუდმებით აი რაღაც უფრო ცუდი ახსენდება. იცით რა, შეიძლება აქ რაღაც ერთმა სიტყვამ გაანაწყენა, რაც თქვენ უთხარით და აი რაღაცნაირად რომ ვიტყვით ხოლმე გულში ჩაიხვია რაღაც მომენტში, შეიძლება ურთიერთობა ჩვეულებრივ გააგრძელა თქვენთან, მაგრამ ის რაღაც სიტყვა მას მოსვენებას არ აძლევს და ეს ურთიერთობის ხარისხზე მკვეთრად აისახა. თუ აქ ამჩნევთ რაღაც მწარე სიტყვებს, გაღიზიანებას, უეცარ ხასიათის გაფუჭებას, იცოდეთ, რომ რაღაც რაზეც გქონდათ ან კამათი, ან ფიქრობთ, რომ რამაც შეიძლება გული ატკინა თქვენმა ერთმა სიტყვამ, აქ ამ პიროვნებას ეს წყენა არ აქვს დავიწყებული და აქ რომ თქვი, რომ რაღაც მომენტში ეს პიროვნება უფრო მეტად ორიენტირებული რაღაც ცუდის გახსენებისკენ თქო, აქ შევადარებ ესეთ სიტუაციას. აი მაგალითად მიდიხართ გზაზე და არის 10 შუქნიშანი, აქედან 9 არის მწვანე შუქი, შეგიძლიათ ჩვეულებრივ გაიაროთ, ერთგან შეგხვდებათ თქვათ წითელი და აი მთელი გზა, ასე ვთქვათ ეს პერიოდი ამ პიროვნებას ახსენდება ის მომენტი, რომ აი წითელ შუქნიშანზე როგორ გაჩერდა, ის დანარჩენი 9 რომ თავისუფლად გაიარა და მწვანე შუქი ჰქონდა, აი ეს ავიწყდება. ანუ რაღაცა შეიძლება თქვენს ურთიერთობაში ყველაფერი იდეალურად არის, მაგრამ რაღაც ხინჯი უპოვა მაინც ამ ურთიერთობას. შეიძლება ცოტათი ესეთი კირკიტა ხასიათი აქვს, რაღაც ეძებს, რომ რაღაცაზე იკამათოს, ან რაღაცაზე შენიშვნები შემოიტანოს და თვითონ იყოს მიდრეკილი იმისკენ, რომ რაღაცები გაამიზეზოს. აქედან გამომდინარე მისი განწყობა და ემოციები და მის გულში სიტუაციები თქვენთან დაკავშირებით
მისი განცდა თუ რა ხდება მის გულში არის უფრო წყენა, რომელსაც ვერც გარეთ ანუ გარეთ ვერ გამოაქვს, ანუ ადრესატამდე ვერ მიაქვს, ანუ თქვენთან ვერ მოაქვს, ვერ გეუბნებათ, ან თითქოს ცდილობს რომ ამას მოერიოს, მაგრამ პერიოდულად რაღაცა თავს ახსენებს და ისევ ხასიათში გადასცეს და თქვენს ურთიერთობის ხარისხზე ეს ვითარება ზეგავლენას ახდენს. აი ახლა არის ეს სიტუაცია, თუმცა მე ვფიქრობ აქ ეშველება ამ სიტუაციას და ყველაფერი მაინც დროებითი არის, ვიდრე ეს სიტუაცია ძალიან დიდხანს გაგრძელდება. უბრალოდ აქ რაღაცნაირად უნდა უბიძგოთ ამ პიროვნებას, რომ თავისი სათქმელი თქვა, შეიძლება მოსასმენად იყოს რთული, ცუდი, მაგრამ იტყვის და დაისვენებთ ორივე. დაგემშვიდობებით პირველებო. გადავიდეთ ჩვენი მეორე პოზიციის განხილვაზე, მოგესალმებით ჩემო მეორეებო და გავიგოთ თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან რა ხდება მის გულში და მისი განცდები გავიგოთ თქვენზე. აქ მოულოდნელობები შემოვიდა შეიძლება თქვენ შორის, რაღაც აჩქარდა თქვენი ურთიერთობის ტემპი, ან ჩქარა მიიღეთ რაღაც გადაწყვეტილებები და ამაზე ძალიან ფორი აქვს, დადებითი ემოციები არის მისი მხრიდან. აქ არის შეხვედრა, აქ შეიძლება ამ პიროვნებამ ან უკვე დანიშნა თარიღი, რომ უნდა შეხვდეთ ერთმანეთს, ან უახლოეს პერიოდში აპირებს რომ გნახოთ, ან რაღაც გარემოება ჩავარდება ისეთი, რომ თქვენი გზები გადაიკვეთება და ძალიან დიდი ემოციები მოდის. აქ არის სასიხარულო მომენტები ურთიერთობის ასე ვთქვათ, ტემპის გაზრდა, ამ პიროვნებას აქვს გულში და განცდები ისეთი, რომ შევხვდები როგორ შთაბეჭდილებას დავტოვებ, თუნდაც მე-10 ხვდებოდეთ ერთმანეთს, მაინც რაღაც თითქოს როგორც პირველი შეხვედრა რაღაც მხელვარება აქვს, მოვეწონები თუ არა, დაინახავს თუ არა, რომ მე ამაში ძალისხმევა ჩავდე, როგორ შემოფასებს, რა შთაბეჭდილება დარჩება, სწორად ვარჩევ თუ არა საჩუქარს, ვისთანაც აქტუალური არის და საჩუქრით აპირებს მოსვლას. აი რაღაც ისეთი განცდები აქვს, რომ უნდა რომ ყველაფერი იყოს იდეალური, ყველაფერი იყოს მოწესრიგებული, როდესაც გნახავთ თქვენზე დიდი შთაბეჭდილება, ასე ვთქვათ, მოახდინოს წინასწარ ადგენს გეგმებს, რა თემაზე შეიძლება გესაუბროთ, შეიძლება უნდა რომ რაღაც მომენტში თავისი მოგზაურობის ან გზასთან დაკავშირებული ისტორიის შესახებ თემა წამოწიოს, რაღაც ისტორია მოგიყვეთ და აი რაღაც იმაზე არის ორიენტირებული, რომ თან ყველაფერი გამოვიდეს როგორც არ მოიწყინოთ თქვენ მის გვერდით, თან გადამეტებული არაფერი იყოს, ყველაფერი იყოს კარგი, სასიამოვნო და თქვენზე შთაბეჭდილებები დატოვოს. აი ესეთი განცდები აქვს ახლა მას. ძალიან ნერვიულობს, ეს არის სასიამოვნო მღელვარებას და ხანდახან უკვე ზედმეტ მღელვარებაში გადასცეს. თუ პირველი შეხვედრა არის, მით უმეტეს იცოდეთ, რომ აი ძალიან განცდებში არის ეს ადამიანი, თითოეულ დეტალზე არის ორიენტირებული, ყველაფერი როგორ იქნება. კიდევ იცით რა არის, აი რაღაც შიში აქვს, რომ ისევ რაღაც მომენტში თქვენი ურთიერთობა ან ჩიხში არ შევიდეს, ან რაღაც არ გაფუჭდეს, ან შეხვდებით კი, ან გამოვა თუ არა ეს შეხვედრა, ან სადმე წასვლა. თითქოს რაღაც მომენტში შეიძლება ყველაფერი უკვე დაგეგმილია, მაგრამ აი სანამ ბოლომდე საქმეს ბოლომდე არ მიიყვანს, არაც დაგეგმა თქვენთან მიმართებაში, სანამ აი ეს ყველაფერი ბოლომდე ჩანაფიქრი არ შესრულდება, აი ეს მღელვარება მას გაჰყვება და მის ყოველდღიურობა არის აი ამაზე ძალიან ბევრი ფიქრი და მოსვენება აქვს ცოტა დაკარგული, აი დღეებს ითვლის ან საათებს ითვლის, რომ ეს ყველაფერი რაც ჩაიფიქრა განახორციელოს, იმიტომ რომ რაღაც მომენტში სულის განცდა აქვს, რომ შეიძლება რაღაცამ ხელი შეუშალოს, არ გადაიფიქროთ, სადმე წასასვლელი არ გახდეთ, გამოვა თუ არა ისე. აი რაღაცა ძალიან იცით თან რაღაც 50-50-ზე აქვს, რომ აი გამოვა კი, მე თავის თავსოვნება კი, რატომაც არ გამოვა, ყველაფერი კარგად იქნება. აი ამ ურთიერთობაშიც შეიძლება ძალიან ემოციური ფონი ჰქონდეს და ურთიერთობაშიც ატყობდეთ, რომ ბევრ, ასე ვთქვათ, გადამწყვეტ მომენტში, გადამწყვეტ სიტუაციაში ძალიან კარგავს ემოციურ კონტროლს და ხშირად და ესეთ რაღაც დისბალანსში ვარდება და თქვენი დასამშვიდებელი შეიძლება გახდეს აქ პიროვნება. თუ პირველი შეხვედრა არის, თუ პირველი, ასე ვთქვათ, ისეთი რომანტიკული შეხვედრა არის, თუ პირველად უნდა გქონდეთ რაღაც უფრო რომანტიკული განცალკევებული ღამე, იცოდეთ რომ ამ პიროვნებას ძალიან დიდი ემოციური ფონი აქვს და შეიძლება აი ეს მღელვარე წინა საუბარიც გქონდეთ და აღიაროს რომ ასეთ განცდებშია. დაგემშვიდობებით მეორეებო.
გადავიდეთ ახლა მესამე პოზიციაზე, მოგესალმებით და გავიგოთ რა ხდება მის გულში და ასევე გავიგოთ მისი განცდები როგორი არის თქვენზე და აქ მოდის პირდაპირ იმპერატრიცა არამც თუ სხვა არკანი პირდაპირ მოდის როგორც იმპერატრიცა. აქ სერიოზული ფიქრები არის, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მიღებული გადაწყვეტილებაც არის და ძალიან ბევრი ნაფიქრიც არის თქვენთან დაკავშირებით. აქ ამ პიროვნებას აქვს მიღებული ისეთი დასკვნა, რომ თქვენ მის ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს თამაშობთ და ამაზე განცდები აქვს თავისებური. გავარკვევთ რა თქმა უნდა კიდევ რა განცდებში გადადის, მაგრამ იმპერატრიცა მაინც გვეუბნება, რომ თქვენ მასზე დიდ ზეგავლენას ახდენთ, მის ცხოვრებაში დიდი როლი გიკავიათ, მის გულში მთავარ ადგილს იკავებთ, ძალიან ბევრს ფიქრობს ეს პიროვნება. დღის მანძილზე და ზოგადადაც მის ცხოვრებაში არის რაღაც საკითხები, რომელიც ან თქვენს გარეშე ვერ გადაწყდება, ან თქვენს გარეშე ვერ მოგვარდება, ან არ გაგრძელდება. თუ საერთო შვილი გყავთ, მით უმეტეს შვილთან დაკავშირებულ პრობლემებზე ან სიტუაციის მოგვარებაზე ფიქრობს, თუ პრობლემები არ არის, იმაზე ფიქრობს, თუ როგორ გაზარდოთ, როგორ აღზარდოთ შვილი და რა იქნება თქვენთვის უკეთესი, ან როგორ გაგხადოთ უფრო მეტად დაკმაყოფილებული ნებისმიერ ფინანსურ თუ ემოციურ მხარეში, თუ ჯერჯერობით არ გაქვთ ის სიტუაცია, რომ იყოთ თანაცხოვრებაში ან ყავდეთ საერთო შვილები, შეიძლება აქ პიროვნება მიიღო ის გადაწყვეტილება, ან რაღაც მომენტში ეფიქრება ხოლმე მის განცდები იქითკენ მიდის და გულში ჩუმად იმაზე ფიქრობს, რომ აი საერთო შვილი რომ ყავდეს და ჩემი ასე ვთქვათ მეუღლე გახდეს, როგორ წავა ჩვენი ცხოვრება. რაღაც ცოტა ფანტაზიებით შეიძლება იყოს, ან წინასწარ რაღაც ეს ფიქრები აწუხებს ხოლმე და თვითონაც ვერ ხვდება შეიძლება რატომ ეფიქრება ამაზე, მაგრამ თითქოს თავის მომავალშიც ხედავთ ისეთ ქალად, სადაც მის ცხოვრებაში გარკვეულ როლს თამაშობთ და მისი განცდებით და ასე ვთქვათ მის გულში რა ხდება, ესეთ შეკითხვა გვაქვს. ის ხდება, რომ რაღაც თქვენ რაც მის ცხოვრებაში არსებობთ, ბევრი რაღაც შეიცვალა, ბევრი ფიქრი შეიცვალა, ბევრი მოთხოვნილება შეიცვალა, საზრუნავი გაუჩნდა. სხვათა შორის აქ რაღაც გარდამტეხი პერიოდი შემოდის და ნაბიჯის გადმოდგმაზე არის ორიენტირებული ეს პიროვნება. თუ მაგალითად ახლა ისეთი ადამიანი ჩაიფიქრეთ, რომელთანაც დღეს კონტაქტი არ გაქვთ, ამ პიროვნებას უნდა რომ ისევ დაგიბრუნოთ, ისევ მის ცხოვრებაში იყოთ, როგორც მთავარი ქალი, უნდა რომ ისევ რაღაც მოლაპარაკების წამოწყება სურს, თქვენთან რაღაც დიალოგზე წამოსვლა სურს, აგიხსნათ რომ რაღაც დაფიქრდა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ თქვენთან ურთიერთობაში დაბრუნება უნდა და ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ და ბევრ დათმობაზე წამოვა და ამით ძალიან კმაყოფილად იგრძნობს თავს, რომ ისევ მოგიპოვათ და დაგიბრუნათ. თუ ესეთ სიტუაცია არ გაქვთ და ისედაც ერთად ხართ, ამ პიროვნებას უნდა რომ აი რაღაც რაც ბავშვობიდან რაღაც სურვილი აქვს ისეთი, რაზეც ან ბავშვობიდან ოცნებობს, ან დიდი ხანია რომ თქვენთან ერთად განხორციელება უნდა და აი ამაზე აქვს ფიქრი, რომ ან ფინანსურად რაღაც დანაზოგი გააკეთოს, ან რაღაც სტაბილურობა შეიქმნას, რომ თქვენთან ერთად თავისი მთავარი გეგმები, ცხოვრებისეული გეგმები და სურვილები, რაც ბავშვობიდან აქვს, ან დიდი ხანია სურს, თქვენთან ერთად განახორციელოს და გაგიზიაროთ, თუ რა მიღწევები ექნება, ან როგორი გეგმები აქვს, აი მისი განცდები თქვენზე იცით როგორი სიტუაცია არის, რომ აი რაც მისთვის ყველაზე ძვირფასი არის და რაღაცა გეგმა აქვს, სადაც თავს ყველაზე გაბრწყინებულად და გამარჯვებულად იგრძნობს, უნდა რომ პირველი თქვენ გაგიზიაროთ და თქვენი აზრი, თქვენი შეფასება, თქვენი გვერდში დგომა თუ აი რაღაც მომენტში თქვენი თანაგრძნობა მისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე ფიქრობს, რომ თქვენთან უნდა რაღაც სერიოზული გეგმის გაზიარება. რა ხდება მის გულში და მისი განცდები თქვენზე არის ის, რომ თქვენ მისთვის მთავარი პიროვნება ხართ, ვინც ახლა ურთიერთობაში არ ხართ, ამ პიროვნებას აქვს გადაწყვეტილი, რომ მონატრება აქვს თქვენს მიმართ და დაიწყებს იმაზე მუშაობას და გეგმების დასახვას, თუ თქვენ როგორ დაგიბრუნოთ და ისევ როგორ შემოგთავაზოთ ის ურთიერთობა, სადაც შეიძლება თვითონ რაღაც მომენტში
გაჯიუტებული იყო, ან რაღაცას არ ცვლიდა, ან რაღაცას ვერ თმობდა და ახლა მოვიდეს იმ დიალოგით, რომ აი მე გავიაზრე და კარგი ისე იყოს ყველაფერი, როგორც შენ გინდა, ან აღიაროს, რომ ხო, მართალი იყავი, შენ იყავი ამ შემთხვევაში მართალი და მე მესმის შენი. რაღაც აღიარებითი მოსვლაც შეიძლება აქ ჩავთვალოთ. მე დაგემშვიდობებით ყველას წარმატებებს გისურვებთ და რა თქმა უნდა, მომავალ შეხვედრამდე.